მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროსარხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. გაიშლება ეს ტარო თქვენს იღბლიანობაზე. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ტაროს სახელწოდებით ჯუნა თქვენს იღბლიანობაზე. Როგორი იღბლიანი იყავით? Როგორი იღბლიანი ხართ და როგორი იქნებით. Რამდენად გაგიმართლათ წარსულში, რამდენად გიმართლებთ ეხლა და რამდენად გაგიმართლებთ მომავალში. Ნახოთ შევეკითხოთ აბა ჩვენს ტაროს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ვის ცხოვრებასაც მიეცადაგება ეს ინფორმაცია. Პირველ რიგში მე მაინტერესებს თქვენი განწყობა, აი ეხლა, აი ამ წუთას, ვინც მიყურებთ, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Თქვენი სულიერი მდგომარეობა, ვნახოთ აბა. Თქვენი სულიერი მდგომარეობა. Მღელვარება. მღელვარება, რაღაცა ფიქრებია თქვენში, რაღაცა ემოციები ბობოქროს თქვენში და ეს არის დაკავშირებული გრძნობებთან. Ეს არის დაკავშირებული სიყვარულთან. Გაჩვენოთ აი ეს ორი არკანი, რომელიც პირდაპირ მიანიშნებს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე თქვენს ფიქრებს, თქვენს გრძნობებს. Აი ამ თქვენთვის ნაცნობი სიმბოლო, გული, რომელიც ასოცირდება სიყვარულთან, ურთიერთობასთან, რომანტიკულ ურთიერთობასთან. Და აი აქ ჩანს, ნუ ძალიან ისეთი სიტუაცია, ხმლები ტაროში, ეს არის რაღაცა დაძაბული, რაღაცა დამძიმებული, მღელვარე სიტუაცია. თქვენი განცდები ჩანს აქ. Ცოტა ტარო არის აი ესეთი თვითონ ბუნებრივად ფერფრთალია, მაგრამ ისე ძალიან ლამაზი. Შეიძლება კარგად არც ჩანს ვიდეოში. Ეს არის კვერთხების რაინდი და თქვენი ემოციები, რომელიც ეხება აი ამ პიროვნებას და აი ამ გრძნობებს. ურთიერთობა, რომელიც გამოიყურება რაღაც აი ამ სიმბოლოთია გამოხატული. დღევანდელი აი ეს თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. Აი ამ ეს სიმბოლო გამოხატავს ამ ურთიერთობას. Ანუ დაძაბული, რაღაც ესეთი მძიმე, რაღაც კითხვის ნიშნებით, თითქოს სიყვარული გადის უკვე ამ ურთიერთობიდან. ხო ხვდებით, შეიძლება ეჭვიანობაც იყოს. მოკლედ თქვენი ნერვიულობა ჩანს და ფიქრი, რომ არ გინდათ, რომ გავიდეს ეს ადამიანი. ხო, ბუნებრივია ახლა. აბა ნახოთ ერთი მაინტერესებს მე, თქვენი იღბლიანობა. Ეს ძირითადად თქვენი განწყობა. Შეგითხვა იყო ასეთი, თქვენი განწყობა, ეხლა ვინც მიყურებთ მე, ვინც მიყურებთ თქვენი განწყობა ამ წუთას როგორია? მღელვარე, ფიქრიანი, რომ არ გინდათ რაღაცა რომ დასრულდეს და ეს უფრო ეხება ურთიერთობას. ვნახოთ წარსულში თქვენი იღბლიანობა, შევეკითხოთ როგორ ჩანს. წარსულში თქვენი იღბლიანობა. თქვენი იღბლიანობა აქ ჩანს თასების რაინდი. აქ გამოიკვეთა პიროვნება, რომელიც აი ნახეთ, აქ გამოიკვეთა პიროვნება, თასების რაინდი, ეს არის შეყვარებული ადამიანი, რომელიც არის მოკლედ შეყვარებული თქვენზე და დგამს ნაბიჯებს თქვენკენ. Მან იცის თქვენ ვინ ხართ და რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. Მაგრამ ახლა ნახეთ, იცვლება რაღაცა სიტუაცია. Მე ვსაუბრობ წარსულზე, წარსულის ურთიერთობაზე.
შემდეგ ეს ურთიერთობა რაღაცნაირად ფუჭდება, მძიმდება, თითქოს მთავრდება. Თავდება და აი აქ ჩანს 6-იანის მონეტები, ღვთის მადლი და აგრეთვე სასწორის ნიშანი, რომ რაღაცა სამართლიანად ხდება, იცით? Რაღაცა ხდება სამართლიანად თქვენ ცხოვრებაში. Აი მოხდა უფრო სწორად წარსულში, აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Აქ ჩანს 6-იანის მონეტები და ტუზის მონეტები. Აბა რატო გამოჩნდა ეს მონეტები ახლა აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? Აბა ვნახოთ. Am ურთიერთობასთან დაკავშირებით რა კავშირშია? Ურთიერთობასთან დაკავშირებით რა კავშირშია? Ეს ადამიანი თქვენ დაგიდგათ გვერდში. Აი ნახეთ, 6-იანის ხმლები ამოვიდა. Ეს ადამიანი თქვენ გვერდში დაგიდგათ, რომ რაღაცა სიტუაციიდან გამოგიყვანათ, რაღაცა სიტუაციიდან გადაგარჩინათ. Და ეს არის უფრო ფინანსური დახმარება. Აი ამ ადამიანისგან ფინანსური დახმარება. Რაც შეეხება ურთიერთობას, წარსულში ურთიერთობა ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა. Ეს ადამიანი იყო ამ ურთიერთობაში მთავარი ფიგურა. თქვენც გამოჩნდით თქვენი ინტელექტით, თქვენი როგორ გითხრათ, თქვენი იცით როგორი ხართ თქვენ, აი გავლენიანი პიროვნება ხართ, ქალბატონი. სოციუმში გავლენიანი, ცნობადი სახე, საზოგადოებისთვის საყვარელი ადამიანი, მიღებული ადამიანი, სერიოზული ქალბატონი. Და როგორი სერიოზულიც ხართ თქვენ, აი ასეთივე სერიოზულობას ითხოვთ თქვენი პარტნიორისგან. Ანუ წარსულზე ვსაუბრობთ. Თქვენ ასეთივე სერიოზულობას ითხოვდით თქვენი პარტნიორისგან. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს პარტნიორი სერიოზული იყო, როგორც იმპერატორი ისე ამოვიდა. იმპერატორი რაღაც ხელმძღვანელი პირი თითქოს. ხელმძღვანელი შეიძლება პოლიციელიც. Ну რაღაც ერთ-ერთი მოიაზრება რაღაც ესეთი სპეციალობა, პოლიციელის პროფესია. Აბა ნახოთ შემდეგ თქვენი ურთიერთობა წარსულში. Კი ბატონო, რაღაცა დონეზე განვითარდა ეს ურთიერთობა და აბა ნახოთ რამდენად იღბლიანი იყავით თქვენ ამ ურთიერთობაში. იღბლიანობა. იღბლიანობა, ნუ ახლა რას ნიშნავს ეს, რომ ადამიანი ბედნიერია, ხო? როცა იღბლიანი ხარ, ბედნიერი ხარ. Აბა ნახოთ, ესე იგი იღბლიანობისთვის აქ ჩანს რაღაცნაირად თითქოს გზების ძიება, აი როგორ გავხდე ბედნიერი ამ ურთიერთობიდან, ამ ურთიერთობაში, გესმით? არ ჩანდით თქვენ ამ ურთიერთობაში ბედნიერი. Აბა ვნახოთ დასასრული ამ ურთიერთობის. დასასრული ამ ურთიერთობის. აქ ჩანს ადამიანი სხვა მიმართულებით იყურება, თუმცა გაგვირდება თქვენს, თითქოს გასვლა უნდა. Და აბა ვნახოთ ეხლა რამდენად ჩანს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Არა, ეხლა თქვენ ჩახართ უკვე მარტო. Ეხლა თქვენ ჩახართ მარტო ფინანსებთან ერთად. თქვენ ჩახართ აქ მონეტების, როგორც მონეტების დედოფალი, ჭკვიანი, უკვე დამშვიდებული და ასე ვთქვათ, გადალახეთ თქვენ ეს მღელვარება და გადალახეთ ეს გრძნობები და ეხლა ხართ გაწონასწორებული, დამშვიდებული. თუმცა ხანდახან გაგახსენდებათ ხოლმე აი ეს პერიოდი, ეს დრო, რომელიც გაგიტარებიეთ მასთან ერთად. Და გწყდებათ გული ამაზე, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გწყდებათ გული ამაზე. ხო, ნუ ესე იგი, თქვენ განუგეშებთ აქ კარგი ფინანსური, კარგი მატერიალური შემოსავალი, მატერიალური მდგომარეობა. სარფიანი საქმიანობა რაღაც. აბა ვნახოთ ერთი ეხლა, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. ეხლა როგორ ხედავთ თქვენ, აბა ვნახოთ. ეხლა თქვენს იღბლიანობას. აჰა, თითქოს ესე იგი ისეთი დაფიქრებული ჩანხართ, გადაფასებებს აღთენთ, თითქოს მესამე თვალი გაგეხსნათ. ნახეთ, როგორც მაგი ისე ამოხვედით, მაგი, ჯადოქარი, პირველი არკანი ტაროში.
ეს არის ჯადოქარი, მაგი, რომელიც ფლობს უკვე აი ამ გამოცდილებების საფუძველზე სხვადასხვა ბერკეტებს, დიპლომატიას, შკუას, გონებას, ფინანსები ისედაც გაქვთ, ფინანსურად ისედაც ხართ ძლიერი. Აგრეთვე ენერგია, ხნეობა, რაღაცა ესეთი. Ვნახოთ აბა ეხლა, როგორ ხედავთ თქვენ თქვენს იღბლიანობას. Თქვენს იღბლიანობას როგორ ხედავს? Სიყვარულთან დაკავშირებით ეხლაც თითქოს ინერციით მოდის წარსულიდან, აი რაღაც ესეთი რომანტიკულ ურთიერთობაში ცოტა ისეთი სიმძიმეა. Ეხლაც გადიხარ სხვადასხვა ამ პერიოდს, ჯერ კიდევ არ დასრულებულ, აი ეს ველი, ასე ვთქვათ, ენერგოინფორმაციული ველი. Მაგრამ როგორც ცაზე არ ჩერდება ღრუბლები და ქარი რო დაუბერავს, გადაყრის ამ ღრუბლებს, მოიწმინდება ცამ, ისე გადავა ესეც. Აი ეს პრობლემები ისეთნაირად გადავა თქვენგან, თქვენი ცხოვრებიდან, თქვენი აწყოდან, წარსულში. Აქ ჩანს ესეთი გასაღები, იცით, გასაღები, რომელსაც რა თქმა უნდა თქვენ უნდა მოარგოთ გასაღები, გასაღების უბრალოდ აი ჭუჭრუტანა, როგორ გითხრათ, აი კარებში ხომ არის რაღაც ესეთი გაკეთებული, ხო, რომელსაც ვარგებთ გასაღებს. Ხო და თქვენს ხელშია ეს გასაღები, როგორ მოარგებთ? Საუბარი მაქვს პირად ურთიერთობაზე. Ყველას არ აქვს ამის ნიჭი, ყველას არ აქვს ამის ნიჭი, რომ თავის პარტნიორს მოარგოს გასაღები. Da, nu, ეს ხდება ხოლმე მიზეზი იმისა, რომ ვერ რიგდებიან. Კამათი მოსდით და შორდებიან. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომელიც არის აი სივრცე, რომელიც ეხება თქვენს პირად საკითხებს, რომანტიკულ ურთიერთობას. Აი ეს სივრცე არის გასაწმენდი. Ну, ალბათ ლოცვებით. ლოცვებით სასურველია, რომ გაიწმინდოს ეს ამბავი და მოწესრიგდეს. Ვნახოთ აბა კიდევ, ვნახოთ როგორ ხედავთ, ესე იგი კიდევ ეხლა აწყოში როგორ ხედავთ? Აჰა, საინტერესოა, როგორც იმპერატრიცას ისე ხედავთ, მომხიბლავს, ძალიან ისეთი შარმი გაქვთ, თვითონ აი ამ დასტის ყუთზედაც ეს ხატია, ულამაზესი ქალბატონი, ნახეთ, აი აი ესეთი შვენიერი, შარმი გაქვთ, ქარიზმა გაქვთ და მოკლედ სასურველი ხართ თქვენ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლისთვის. სასურველი. ამ გარეგნობასთან ერთად თქვენი გონიერებაც ჩანს, გონიერება, მიღებული ხართ საზოგადოებაში თქვენი სერიოზულობით, თქვენი ჭკუით, თქვენი გონებით, თქვენი დიპლომატიით. ვნახოთ აბა აი ამ ლამაზ ქალბატონს, რომელიც სავარაუდოდ თქვენ მოიაზრებით აქ, როგორი იღბალი უჩანს მომავალში? Როგორი იღბალი? Ძალიან ემოციური ხართ. Თქვენ ძალიან განიცდით აი ამ კრახებს, აი ამ სიყვარულში, აი ამ რაღაცა გაუმართლებლობას, იცით, როცა არ უმართლებს ადამიანს, ესე არ უნდა განიცდიდეს, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება, ხო? ცხოვრება გრძელდება. Თქვენ ძალიან ძლიერი სიყვარული იცით. Ძალიან ძლიერი. Აი აქ ჩანხართ თქვენ ოთხიანის მონეტებში და თქვენ ელოდებით ბეთს. Აი ეს ლამაზი ქალბატონი ელოდება ბეთს. ესე. აბა ვნახოთ ახლა იღბლიანობა რამდენად ახლოს არის ან შორს თქვენგან. იღბლიანობა. სხვადასხვაშორის აქ ამოყვა ერთ-ერთ არკანს, აი ამას და გაჩვენებთ ეხლავე. ამ არკანს ამოყვა ესეთი კარტი. ხმლების მეფე. მამაკაცია თქვენზე ნაწყენი. მამაკაცია თქვენზე ნაწყენი, თითქოს იცით რა არის? ფიქრობს რომ ჩემი ამაგი ვერ დაინახა ამ ქალმა. Ну რაღაც აი ესეთი ფიქრები აქვს. ჩემი ამაგი ვერ დაინახა ამ ქალმა. ვერ დავანახე ჩემი სიკეთეები ამ ქალს. აი რაღაცნაირად აი ეს პრეტენზია აქვს ამ კაცს. ესე აი არაფრიდან ამოვიდა. აი ეს კარტი. კარგით, თქვენ თუ ამას ყურადღებას არ აქცევთ, იყოს ეს, მაგრამ თქვენი იღბლიანობა კი გამოჩნდა. იღბლიანობა და რაღაცა მიმართულებით გამართლება და დიდი ბედნიერება და კმაყოფილება, ნახეთ, სამიანის თასები, მე როგორი მკრთალია ეს.
asta e, dar zlips chans. Khedavt samianis tasebi, nakhet titkos sharavandedi aqt. Titkos sharavandedi aqt gogoebs tavze, rogori lamazia. Ai gasxivosnebulebi, ragats gabtsqinebulebi da bedniyerebi. Tkveni bedniyereba chans da tkventan ertat zeimoben tkveni ketilis msurvelebits. Aba vnakhot momovalshi kidev arm qopnis me es informatsia samomavlot, aba shevegitkhot tkveni igblianoba. Ramdenta tkveni igblianobazev saubrobt. Tkveni igblianoba ai am konkretul pirovnebas ukavshirdeba. Es aris khmlebis raindi, romelits მოაჭენებს თქვენკენ. Აი როგორ გითხრათ იცით, აი როგორ ზღაპრებში რომ არის ხოლმე თეთრაშზე ამხედრებული რაინდი. Ნახეთ თვითონ როგორი განწყობა ამ ფოტოზე. Ფოტოზე კი არა და ნახატზე. Ნახეთ. Აი ესეთი მოზარადი აქვს ჩამოცმული და ნუ ვაშკაცი. Vașcați zis rain tschenze da kvertkhi uchiravs khelshi. Kvertkhi es aris survili. Es aris tsetskhlis energia, tsetskhlovani energia da tan amavedros magiurits. Zalien iseti karizmatuli, zalien iseti mimzitveli, momkhiblavi, moklet zneli aset pirovnebaze, pirovnebas aset mamagats kalbatonma uari utkhras, nu gatsnobaze. Gatsnobaze da danarcheni ukve tkvenitsit. Modit vnakhod ekhla kidev shevegitkhot moklet moklet shevegitkhot rom ar gagvegzelde saubari gatsnoba da daakhloveba am pirovnebasan tkveni tkveni gatsnoba da tkveni daakhloveba shegizliat chatvalot rom es ikneba khvtis madli es pirovneba tkven tskhovrebashi nakhet ai es khart tkven imperatritsa es khvtis madli ეს ღვთის მადლი და ის წავიდა რაინდი რაინდი ეხლავე აი შეიძლება ხო მოკლედ ესე იგი ღვთის მადლია შეიძლება ითქვას ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ნახოთ აბა შეხვედრა დაახლოვება აი ეს შეხვედრა და ეს გაცნობა ძალიან აი რო იყვენ სამყაროდან დაშვებულია ძალიან დროულად ძალიან აქტუალურია თქვენთვის აი ეს თემა დღეს დღეისთვის ნუ ეხლა დღეს და ხვალ არ მოხდება ეს ამბავი უფრო რაღაც უახლოვეს პერიოდში მიმდინარე თვის განმავლობაში ნახოთ აბა თქვენი შეხვედრა და როგორ ხედავს ამ შეხვედრა გაცნობას Am შეხვედრა გაცნობას, გინდათ გაჩვენოთ? Სასწაული არ არის. Აი, ნახეთ. Თქვენს თვალწინ ავ შეხედას და ხო დაინახეთ. Ათიანის თასები ჩანს, აი ნახეთ. Ხედავთ, თქვენი ბედია ეს პიროვნება, რომელიც მომავლიდან მოდის. Მინდა რომ ახლოდან და განახოთ, იმიტომ რომ ცოტა ისეთი ღია ფერებშია. Აი, შეხვედრა. Ეს არის ოჯახის არგანი, ათიანის თასები, უმაღლესი დონის სიყვარული, დაოჯახების თემა, დაოჯახების თემა. ბავშვი, ნუ აი რაღაც ესეთი ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა. იმიტომაც აი ესე გამოსა ღვთის მადლი, პიროვნება რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ღვთის მადლი, შეგიძლიათ ჩათვალოთ როგორც ღვთის მადლი. Და რა შეეხება ამას, აი ეს თქვენი სულიერი ზეიმი ყოილად არამოსულა ეს წინ აი სანამ ეს ამოვიდოდა და ხო და აი ესეთნაირად შემდეგ მოყვა აი ეს ღვთისმადლი და აი ეს რაინდი დამეკარგა ერთი წამით მომნახო აი ნახე ნახე კვერთხების რაინდი აი ეს შემთხვევით შევურიე დასტას ესე იგი, მე ახლა ვადგენ პროგრამას და მინდა გაჩვენოთ ეს პროგრამა. ეს თქვენ ხართ. ეს რაინდი, რომელიც მოდის თქვენკენ. ესე თქვენი ბედნიერება და დაოჯახება. Ნუ ყოველ შემთხვევაში დაოჯახების წინა პერიოდი.
Ეხლა დანარჩენი უკვე თქვენიცით, როგორ გამოიყენებთ ამ სიტუაციაზე, რამდენად მოხდება დაოჯახება. Ну, ურთიერთობის შენარჩუნება უნდა მოხდეს ჯერ და შემდეგ დაოჯახება ჯერ არის. Აი ნახეთ, ეს პიროვნება არის ღვთის მადლი თქვენთვის და გამოიყენეთ ეს მადლი და ეს საჩუქარი. Აი ეს პროგრამა შედგა თქვენთვის, შემოკარგებო, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ იმუშავოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. Დიდი მადლობა, რომ მიყურე, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა ტარო იღბლიანობა, თქვენი იღბლიანობა წარსულში, აწყოში და მომავალში. Როგორც დავინახეთ წარსულში, ცოტა არ იყოს მღელვარე ურთიერთობა ქონდათ და მაინც და მაინც იღბალიც არ ჩანდა, ეს სიტუაცია ინერციით გადმოვიდა აწმყოშიც და აწმყოში ასე თუ ისე დაწყნარდა სიტუაცია, ხოლო მომავლიდან რაც გამოჩნდა ეს უკვე თქვენს ნახეთ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია პირველში თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატვა ასეთ პასუხებში და ასეთ ინფორმაციაში, ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, აი ესე იდება ტარო, დასვავთ შეკითხვას ან თემას. განაცხადებთ ამ თემას და იმ თემაზე ვისაუბრებთ თან, ჩავეკითხებით თქვენც და მეც შეკითხვებს და აი ამ შეკითხვების საფუძველზე თქვენ მიიღებთ პასუხებს, ანუ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ესეთნაირად შემოკარგებო, დასასრულს მიუახლოვდა ჩვენი დღევანდელი ტარო საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მრავალ აღდგომას დაგასწროთ ღმერთმა, მშვიდობა ქონოდეთ და ღვთის მადლი არ მოკლებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.